ხანგრძლივი შიმშილობის პროცესი არის ძალიან რთული ფიზიოლოგიური პროცესი და ყოველი დღე გაგრძელებული შიმშილობის ეს არის დაკავშირებული რეალურ შესაბამის გართულებასთან. ეს არის ნახშირწყლოვანი წვა, ეს არის ცხიმების წვა, ეს არის უკვე ცილების წვა და რესურსების, შინაგანი რესურსების გამოყენება და რაც იწვევს სხვადასხვა პირველ რიგში კარდიოვასკულარულ გართულებებს. კლინიკა, რა თქმა უნდა, მზად არის და ყოველდღიურად ახორციელებს მონიტორინგის პროცესს და ვთავაზობთ შესაბამის სამედიცინო სერვისს მონიტორინგის კუთხით. ყოველდღიურად მიმდინარეობს ლაბორატორიული კვლევები, თუ საჭიროა ინსტრუმენტალური კვლევების ჩართვა. ყოველი დღე შემდგომი, განსაკუთრებით 30 დღის შემდგომ, ეს არის ძალიან დიდი რისკი სხვადასხვა ორგანოების ფუნქციის მოშლის და გართულების. ჩვენი რეკომენდაცია, რა თქმა უნდა, ყოველდღიურად არის და რომ შეწყვიტოს შიმშილობა.